მოგესალმებით მეგობრებო, ვასრულებ. თითქმის ვასრულებ. წმინდა სერაფიმე საროველის ხატს. და რო დავასრულებ, ამ ვიდეოსაც დავრთავ. წინა თემები რაც მქონდა ნათქვამი სწავლებასთან დაკავშირებით. ძალიან გულით მინდა რომ ამ წელს ჩავეტიო მაგ სიტუაციაში. რამოდენიმე რაღაც მაქვს საყიდი. შევიძენ თუ არა იმ ნივთებს. ნუ რაღა დარჩა ეხა 10 დღე დაახლოებით ხო ეს წელი და თუ ეს წელი ვერა და მომავალ წელს, ნუ პირველი 2 და 3 ეხლა დასვენების დღეები გვაქვს ყველა ვიცით ქართველები როგორც თვითონ ვართ ხოლმე. პახმელია, უფრო სწორედ ნაბახუსევი. და დალევით კი მე ვერ დავლევ. სამწუხაროდ ვაქცინა გავიკეთე, იმ ცოფზე მოკლედ ძაღლმა მიკბინა და ჩემი ბრალი იყო სიმართლე რო ვთქვა, ეხლა ძაღლებს არ ვარჩი. მოკლედ, ამ წელს თუ არა შემდეგი წლის, რა ვიცი, შობამდე მაინც დავიწყებ მინი გაკვეთილებს. გამოიწერეთ არხი და რა ვიცი, მადლობა წინასწარ, ვინც გამოიწერთ არხს, ან მოიწონებთ ვიდეოს, ან ასე შემდეგ, ან უბრალოდ უყურებთ, მაინც მადლობა, ნაწყენი არ ვიქნები. წარმატებები ყველას, დაგემშვიდობებით, დროებით და კიდე ერთხელ მადლობა წინასწარ, ვინც გამოიწერთ ჩემ არხს.